Mogę sam mówić mego brebo. Dreszczen gwekneba się chwedra, raz atskuje prezentacja, a raz kebo bit olti swat arept holme, saris mego brebo Skyward Communities platformy, czyli kompanis, ara czołlebrwi systemy siedegi. Prom tkwen się chwedet ajam gwerdze, webinarebis, tkwen nachat, ramdeni menaze, ara ramdeni meramet bewr enaze, წარმოდგენილი იქნება მეგობრებო პრეზენტაციების ჩანაწერები. სხვადასხვა ენაზე შეგიძლიათ ნახოთ ეს ჩანაწერები და მათ შორის, რა თქმა უნდა, ქართულ ენაზე სისტემატურად ვატარებთ. ეს არის სისტემა, რომელიც ძალიან დიდი ხანია მუშაობს. უძლიერესი სისტემა აქვს ჩვენ კომპანიას. 2014 წლიდან დღემდე, მინდა გითხრათ, რომ საზოგადოებამ, რომელმაც შეიტყო ჩვენ შესახებ, აი ამ სისტემის შედეგია ეს ყველაფერი. და 7 წლის განმავლობაში ასეთ სისტემურად ტარდებოდეს ყველა ღონისძიება, ახალი ინფორმაციების სიახლეები, YouTube-ის არხზე არის ახალი ამბების არხი სპეციალური კომპანიის, სადაც ყოველთვის იდება ის სიახლეები, რასაც ანატოლი უნიცკი ანხორციელებს, აი ახლა ამ ეტაპზეც და ზოგადად რო ნახოთ, ამის არქივიც არსებობს. და მე საერთოდ აღფრთოვანებული ვარ მე პირადად აი ამ სისტემით და ამ სისტემამ მომხიბლა სწორედ თავიდან რომ მოვედი და დღეს ჩვენი სტუმრებისთვის მინდა სწორედ აი ამას ხაზი გაუსვა რომ თუ კი ინვესტორები რომლებიც არიან Skyward Communities პლატფორმაზე არ აქვთ ინვესტიციები გაკეთებული ამ კომპანიაში აქვთ აქციები ნაყიდი იციან რომ რა მომავალი აქვს ამ პროექტს ხო, აი ამ ადამიანებს ჭირდებათ მუდმივად სიახლეები, ახალი ამბების მოსმენა, სულ საქმის ყურში რომ იყვნენ, რომ მათ თავიანთი სარგებელი დაინახონ იმ გადადგმული ნაბიჯისა, რაც მათ გააკეთეს, თქვათ, 2014 წლიდან დღემდე. არიან ინვესტორები, რომლებიც 2014-ში მოვიდნენ, არიან ინვესტორები, რომლებიც 2017-ში შემოგვიერთდნენ, ჩვენს პირადად საქართველოს გუნდი 2017 წლიდან მოღვაწეობთ. და ეს ადამიანები ყველანი აი ამდენი წლის განმავლობაში სწორედ ამით, ასე ვთქვათ, საზრდოობენ. აი ამ უძლიერესი სისტემის მეშვეობით საზრდოობს მთელი საზოგადოება, მთელი მსოფლიო. ამდენად აი ამ პლატფორმაზე არის ასეთი მაღალ დონეზე მოგვარებული სისტემა, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ მუდმივ კონტაქტში ვიყოთ ჩვენ ინვესტორებთან. გასაგებია, რომ აქ ერთი მხრიდან ლაპარაკობ ახლა მე, როგორც სპიკერი და პრეზენტაციას ჩავატარებ ახლა თქვენთვის, მაგრამ თუ კი რაიმე შეკითხვა გექნება, თქვენ შეგიძლიათ აი აქ ჩატში, მეგობრებო, მომწეროთ. თუ კი გაგიშდებათ რაიმე შეკითხვა, შეგიძლიათ მომწეროთ და შემდეგ ელექტრონულ ფოსტაზე მე პასუხსაც გამოგიგზავნით. მოკლედ, ეს ყველაფერი ჩვენთან არის მაღალ დონეზე მოგვარებული. ეხლა მე მინდა მოკლე საინფორმაციო პრეზენტაცია გადმოგცეთ. დღეს შემდეგ ჩვენ საქართველოს გუნდს გვაქვს კიდევ ჩვენ ცალკე გაძლიერებული სისტემა და კვირა დღეს საღამოობით ვატარებთ ხოლმე პირად შეხვედრებს Zoom-ის პლატფორმაზე იმ ადამიანებთან, ვისაც აინტერესებს ჩვენი თემა ინვესტიციები, ზოგადად Skyway-ის განვითარება, ამ ინოვაციების მხარდაჭერა და ასე შემდეგ. აი ამ დაინტერესებულ საზოგადოებას კიდევ უფრო მეტად უხსნით კარებს და უხდებით Zoom-ის პლატფორმაზე, რათა უფრო ახლოს გაგვიცნონ, კითხვები პირადად დაგვისვან. და მოკლედ, ასე ვთქვათ, კომუნიკაცია შემოვიდნენ ჩვენთან, რომ იცოდნენ, რომ საქართველოში მუშაობს პროფესიონალთა გუნდი, რომელიც აი ამ წლების განმავლობაში ძალიან დიდ მხარდაჭერას უკეთებს კომპანიას და სხვათაშორის, როგორც პატარა ქვეყანა, ნამდვილად არ ჩამოუვარდებით ისეთ ქვეყნებს, რომლებიც მოსახლეობის რაოდენობითაც და ზოგადად ძალიან ძლიერი ქვეყნებია და საქართველოსაც აქვს სათქმელი, ასე ვთქვათ, თავის სიტყვას ამბობს ყოველთვის. ასე რომ, ასე, მეგობრებო, მე გახლავართ მზია კერესელიძე, საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი გახლავართ, 2017 წლიდან პროექტში ვარ, შევქმენი გუნდი, რომელთან ერთადაც ამ წლების განმავლობაში სერიოზული ნაბიჯები გავაკეთეთ, მხარდაჭერა გავაკეთეთ ამ კომპანიას და პლუს განვითარების სისტემა შევქმენით. სხვათაშორის და აი ამ განვითარების სისტემაში დღეს ძალიან ბევრი ადამიანი მონაწილეობს. მოგეხსენებათ, რომ ახალ ინოვაციებს და ახალ ტექნოლოგიებს ჭირდება მაინც სხვა მიდგომა, ეს არ არის უბრალო კომპანია, რომელსაც შეიძლება ყველა მოვიდეს, ყველამ რაღაც გააკეთოს, ყველამ ასე ვთქვათ შემოსავალი შექმნას. ეს არ არის საინვესტიციო ფონდი, რომელიც ემსახურება ამდენი წლების განმავლობაში ანატოლი უნიცკის Skyway Group-ს. ეს ფონდი, მეგობრებო, არის კრაუდ ინვესტინგის მეთოდით შექმნილი და აი ამ ფონდში შემოდის
იმ თანხების რაოდენობა, რომლის მეშვეობითაც კონკრეტულად რაც გაკეთდა SkyWay ჯგუფის მიერ, ანატოლინსკის მიერ, ეკოტექნოპარკი, აშენებული სხვადასხვა სახის სისტემები და ზოგადად რაც არსებობს დღეს უკვე შექმნილი, ეს ყველაფერი არის სწორედ აი ამ მეთოდით გაკეთებული. ესე იგი, სახალხო დაფინანსების მეთოდმა ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, გავლენა მოახდინა ზოგადად ამ პროექტზე. ამ სახალხო დაფინანსებაში ვართ თითოეული ჩვენთაგანი. Ჩვენ ვართ ინვესტორები, ჩვენ ფლობთ რაღაც რაოდენობის ტექნოლოგიების აქციებს, ვართ დაინტერესებული, რომ მალე გაკეთდეს და მალე განვითარდეს ეს პროექტი. Და აი ერთ-ერთი ასეთი უძლიერესი გუნდი, მინდა ვთქვა, ხაზგასმით საქართველოსაც ყავს მეგობრებო და ჩვენ ძალიან დიდი წვლილი მიგვიძღვის ამაში. საუკუნის წინ, მეგობრებო, იყვნენ ადამიანები, რომლებსაც ჰქონდათ ხედვა, რომ ერთი საუკუნის მერე შეიძლება და დამდგარიყო ისეთი ეპოქა, რომ ტრანსპორტისთვის მიწაზე ადგილი არ ყოფილიყო საკმარისი და მეორე დონეზე ხატავდნენ უკვე ტრანსპორტს. თქვენ ახლა სწორედ ამას ხედავთ. რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს, ეს ნახატები შეიქმნა საუკუნის წინ. კიდევ უფრო ადრე. ესე იგი, ადამიანებს ჰქონდათ მომავლის ასეთი ხედვა, რომ სატრანსპორტო სისტემები იმდენად განვითარდებოდა, გზები იმდენად გადაიტვირთებოდა, რომ საზოგადოების მოთხოვნა იქნებოდა ტრანსპორტზე, რომ საკმარისი არ იქნებოდა მიწაზე გამავალი ტრანსპორტი ხალხისთვის, ხო? ამიტომ მიწიდან მიწის ზედა ტრანსპორტზე უკვე შეიძლებოდა, რომ მაშინ ეფიქრა ადამიანს. თუმცა ძალიან დიდი დრო გავიდა ამ ნახატების შექმნის შემდეგ. და რეალობა კი დღეს რა არის მსოფლიოში? დღეს რეალობა მსოფლიოში არის გადატვირთული მაგისტრალები, კოლაფსები სატრანსპორტო საცობები. არის ქვეყნები, სადაც ტრანსპორტი არის ძალიან ბევრი და არის ქვეყნები, სადაც არ არის საკმარისი ეს ტრანსპორტი. ფაქტი არის, რომ ხალხს არ ყოფნის საზოგადოებრივ ტრანსპორტზე არის დიდი მოთხოვნა და ეს ტრანსპორტი არ ყოფნის საზოგადოებას. აი ასეთი უკიდურესობებიც არსებობს დღეს სხვადასხვა რეგიონებში, სხვადასხვა მდგომარეობა არის დღეს მსოფლიოში და პლანეტაზე ზოგადად, ხო? ეს არ არის მარტო სახმელეთო ტრანსპორტის პრობლემა, ეს არის საზღვაო ტრანსპორტის პრობლემაც, ეს არის საჰაეროც, მინდა გითხრათ. მე პირადად მქონდა შეგრძნება ბოლო პერიოდში, სანამ პანდემია დაიწყებოდა, რომ საჰაერო სივრცეშიც იყო სწორედ ასეთი კოლაფსები. აი ასეთი შეგრძნება მქონდა, იმდენად იყო გადატვირთული, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი ავიოხაზებით, ძალიან ბევრი ფრენებით საჰაერო სივრცეც. და გასაგებია, რომ არც საჰაერო სივრცე არ არის რაღაც უსასრულობა, ხო? Ну ფაქტია, რომ ასე იყო. კარგი იყო აქტიური ცხოვრება, მაგრამ აქ ჩვენ ახლა ვილაპარაკებთ იმ კონკრეტულ პრობლემებზე, რომლების მოხსნასაც ფიქრობს ეს პროექტი და რომლის მოხსნასაც 100%-ით გააკეთებს ამ პრობლემების მოხსნას SkyWay-ის ტრანსპორტი. პრობლემებზე თუ ვილაპარაკებთ, პირველ რიგში, რა თქონდა, ეს არის გადატვირთული სატრანსპორტო გზები. და მეორე პრობლემა არის უსაფრთხოება. გამომდინარე აი ასეთი გადატვირთული მდგომარეობიდან, რა თქმა უნდა, ეს არის უსაფრთხოების არარსებობა. გასაგებია, რომ შეიძლება რაღაც უსაფრთხოება დაიცვან ადამიანებმა, მაგრამ გამორიცხული არ არის ის სტატისტიკა, არ მითხა ამაზე ვილაპარაკო, რაც არსებობს ზოგადად სატრანსპორტო სისტემებში სტატისტიკა ავარიების და ასე შემდეგ. ამიტომ ამ ორ პრობლემაზე, რა თქმა უნდა, ჩვენ დღეს პრობლემებზე არ გავჩერდებით, მაგრამ ხაზგასმით რატო ვლაპარაკობთ, რომ სატრანსპორტო სისტემები, რომლებზედაც დღეს ჩვენ ვილაპარაკებთ, ინოვაციური სატრანსპორტო ტექნოლოგიები, რომელიც შექმნა ანატოლი უნიცკიმ, ეს არის სისტემები, რომლებიც ძალიან ბევრ პრობლემას მოხსნის საზოგადოებაში. აი ამ კუთხით, ამ ინდუსტრიაში. გარდა იმისა, რომ არსებობს ეს პრობლემა, არსებობს კიდევ ეკოლოგიური პრობლემები, არსებობს კიდევ ზოგადად ბუნებრივი პირობებით შექმნილი პრობლემები. მაგალითად, ქვიშიან ქვეყნებში და რეგიონებში არის ისეთი ქარები, რომ ქვიშა ფარავს მაგისტრალებს, თოვლიან გარემოშიც არის, რომელიც ფარავს, ასე ვთქვათ, სარკინიგზო ხაზებს და წყალდიდობები წყალი ფარავს და ასე შემდეგ. ხა ეს ისეთი თემებია, მეგობრებო, რომელიც აბსოლუტურად ყველა ადამიანმა იცის, იგივე ეკოლოგიური მდგომარეობა, რასაც დღეს მთელ პლანეტაზე ყველა გადაცემაში, ყველა ტელევიზიაში, ყველა ადამიანშია შინაგანად ეს მდგომარეობა, რომ ყველა ჩვენთანავე ვიცით, რომ არსებობს პრობლემები გარემოში, რომელიც აზიანებს მიწასაც, მცენარესაც, ცხოველსაც, ფრინველსაც, ადამიანსაც, ადამიანის ჯანმრთელობასაც და ზოგადად რა არის ეს. ეს არის დაბინძურებული გარემო, რომელიც პრობლემათა სიაშია, სხვათა შორის ერთ-ერთ პირველ სიაში.
ისევ საუკუნის წინანდელი სლაიდი მინდა გაჩვენოთ, სადაც არის გამონაბოლქვი ორთქლმავალი, შავი გამონაბოლქვი, რომელიც სასწაულის შესახედია, სხვათაშორის დღეს ეს გამონაბოლქვი არის ბევრად უფრო მძიმე და მავნე, მაგრამ გარეგნულად ჩვენ ამას ვერ ხედავთ. Ის არის გამჭვირვალე ფერის, სხვანაირია ეს გამონაბოლქვი, ადამიანები ამას ვერ ხედავთ, მაგრამ ყველამ კარგად ვიცით, რომ ეს არის მავნე და საშიში. Diak patano. Ese igi am problemebs miemateba ekologiuri garemo, dabinzurebuli garemo, ekologiestan dakavshirebit dges msofilioshe zalyan bevri proektebi mushaoben, mat shoris sakartvelos ar chamovardeba am sakitkhebshi da aseve minda vtkva, soret am ekologiis da garemos dabinzurebas itsves tsarmoebebi, romlebis energias gamoimushaoben, tuntsa dges zalyan bevri kveqana ofitsialurat gadadis elektromankhanebze. Magram mis elektromomaragebasat satransporto sistemebs elektromomaragebasat jirdeba energia, romelis unda gamoimshaos karkhnebma da es karkhnebits asetive sakhit abinzurebs garemos tavis gamonabolkvit, kho? Faktia rom gadatirtuli satransporto gzebi usaptqoebis ararseboba dabinzurebuli garemo და დიდი დანახარჯები ენერგიის არის ყველა პრობლემა, მას პრობლემები ქვია. ჩვენ ამას ხას იმიტომ უსმევთ, რომ ჩვენი სისტემები ამ პრობლემებს მოხსნის მთლიანად, მეგობრებო, და ჩვენ ამაზე ვილაპარაკებთ, ხო? წინა საუკუნეში, მე-20 საუკუნე ავიღოთ, იყო რა თქმა უნდა ცდელობა გაუმჯობესებული სატრანსპორტო სისტემები შემოეტანათ, ეს იყო მაგალითად სწრაფი ჩქარი მატარებელი, ის რაც რეალურად მე-20 საუკუნეში შეიქმნა და არსებობს, იმას გაჩვენებთ, რეალურად ძალიან ბევრი გვეუბნება ხოლმე, რომ ასეთი ტრანსპორტები, ასეთი მატარებლები და ასეთი სწრაფი, ასე ვთქვათ, არსებობს სხვადასხვა ქვეყნებში, მინახია, მჯდარვარ უთქვიათ ასე შემდეგ, თუმცა მთელ მსოფლიოში ასეთი სწრაფი მატარებლები, თუნდაც 500 კილომეტრი სიჩქარით რომ მოძრაობდეს, ყველა ქვეყანაში არ არის და მთელ პლანეტაზე ეს არ არის სხვადასხვა მიზეზების და გამო. ასევე წინა საუკუნეში იყო მცდელობა სხვადასხვა სახის მეორე დონის ტრანსპორტი შემოეღოთ, თუმცა არც ამან არ გაამართლა, აქ სიძვირის გამო, არაეკონომიურობის გამო, არაპრაქტიკულობის გამო და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი წინა საუკუნეში დარჩა, იგივე საბაგიროები, რომელიც ყველგან მუშაობს და დღესაც იქნება ახალ-ახალი საბაგირო სისტემები, რა თქმა უნდა არის კარგი რაღაცა კუთხით ერთი ადგილისთვის, მაგალითად ერთი წერტილიდან მეორეში რო გადაადგილდეს ადამიანი, რაღაც ამაღლებულ მთაზე შეიძლება ახვიდე, რაღაც ტურისტულ ზონაში შეიძლება ნახოთ, მაგრამ ეს არ არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ეს არ არის ინდუსტრია, რომელიც შეიძლება რომ თქვა, რომ აი ამ ინდუსტრიის ნაწილია, თქვათ, აი სატრანსპორტო სისტემები, რა თქმა უნდა, არა, ცალკეული ყველა რაღაცისთვის არის საჭირო. ჩვენ არ ვამბობთ, რომ Skyway-ის ტრანსპორტი ყველაფრის მაგერ იქნება, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს იქნება დამატებითი და საუკეთესო, მინდა გითხრათ, 21-22 საუკუნისთვის. ანატოლი უნისკი ოფიციალურად განაცხადა თავისი პროექტით, რომ ჩვენ ვქნით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურულ სფეროს, ახალ სფეროს, რომელიც თავის პოტენციალით არ ჩამოუვარდება, ისეთ სფეროს, როგორიც არის საავიაციო, სარკინიგზო, საავტომობილო სფერო, აი ამ ინდუსტრიაში, სატრანსპორტო ინდუსტრიაში. ბატონი ანატოლი უნიცკი ამ პროექტზე მეგობრებო მუშაობდა თითქმის მთელი თავისი შეგნებული ცხოვრება. ჩვენ ვამბობდით ჯერ კიდევ 7 წლის წინ, რომ არის 40 წლის პროექტი და რა თქმა უნდა უკვე 50 წლისაც არის გავიდა ეს 7 წელიც, ხო? ამასაც ჩვენ მასე ვლაპარაკობდით და ეს არის პროექტი, რომელიც თავისი ახალგაზრდობის წლებიდან ბატონმა ანატოლი უნიცკიმ დაიწყო ამაზე მუშაობა, ფიქრი და დაიხვეწა და დაიხვეწა წლების განმავლობაში. მცდელობა რა თქმა უნდა იყო წინა საუკუნეში, რომ განეხორციელებინა, მაგრამ იმდანად არ იდგა მოთხოვნა, იმდანად არ იყო ის დრო და ის ეპოქა, რომ ეს სტრაფად გაკეთებულიყო, მეტიც ხელი შეშლაც კი ჰქონდა ამ პროექტთან დაკავშირებით, ძალიან ბევრი იწვალა და მაინც მიაღწია თავის მიზანს და 2014 წლიდან ოფიციალურად, როდესაც მან ევროპაში დარეგისტრირა თავისი პროექტი, ინგლისის რეგისტრაციით არის დღეს ოფიციალურად, დაიწყო მან ამ პროექტის განხორციელება, მეგობრებო, ბელორუსის ტერიტორიაზე, დაიწყო ეკოტექნოპარკის მშენებლობა, ეს იყო 2014 წელს, და ამ ტექნოპარკის ტერიტორიაზე ყველაფერი უნდა გაკეთებულიყო ისეთი სახით, რომ ამ ტრანსპორტ სათითაო სისტემას გაევლო ტესტირება, სერტიფიცირება, ოფიციალური აღიარება მიეღო სოფლიოსგან და ქვეყანებისგან და მხოლოდ მერე შეიძლებოდა რომ სხვადასხვა ქვეყანაში ოფიციალურად მიზნობრივი პროექტები განხორციელებულიყო. ამას აკეთებს ანატოლი უნიცკი
2014 წლიდან. პარალელურად ეს არის ეკოტექნოპარკის ტერიტორია ბელორუსიაში, მისკიდან 50 კილომეტრში, მარინა გორკაში არის ასეთი ადგილი, მარინა გორკაში სამხედრო პოლიგონის ტერიტორია. Სიმბოლურ თანხაში გადასა ბელორუსის პრეზიდენტ ანატოლი იუნიცკი, სადაც ეს ყველაფერი უნდა განხორციელებულიყო. ეკოტექნოპარკის მშენებლობა დაიწყო 2014 წელს და 2017 წელს უკვე დაიწყო ოფიციალურად ტესტირება და სერტიფიცირება ამ ტრანსპორტის მეგობრებო სხვადასხვა სისტემებისა, რომელსაც თქვენ ხედავთ ახლა სლაიდებზე და ამავე დროს პარალელურად იგი მიწვეული იყო 20-ზე მეტ გამოფენაზე. Ამ წლების განმავლობაში, ალბათ 20-ის სიმბოლური ციფრი დარჩა, უფრო მეტიც არის უკვე ამ ბოლო წლების განმავლობაში. Ეს გამოფენები რას ნიშნავდა? Რომ ადამიანი, რომელსაც ჰქონდა ასეთი უნიკალური ინოვაციური პროექტი, ყველა გამოფენაზე ოფიციალურად იყო მიწვეული, რომ საზოგადოებასთან მსოფლიოს ენახა თუ რა ინოვაციას გვთავაზობდა დღეს საზოგადოებისათვის ანატოლი იუნიცკი. Სწორედ ასეთი ერთ-ერთი გამოფენა, რომელიც ჩატარდა დუბაიში 2018 წელს, სხვათაშორის 2018 წელს ჩვენ უკვე ვიყავით ამ გუნდის წევრები და უკვე მუშაობდით ამ თემებზე. Სწორედ იქ მოხდა ოფიციალურად მსოფლიო ეკონომიკის ფორუმზე აღიარება ამ პროექტის და შეთანხმება, მემორანდუმი გაფორმდა, რომ ანატოლი იუნიცკის ერთ-ერთი პირველი, ერთ-ერთი არა, ყველაზე პირველი, რაც იქნებოდა პროექტი განხორციელდებოდა, ეს უნდა ყოფილიყო არაბეთის ემირატებში და კონკრეტულად სარჟაში დაიგეგმა ამერიკის უნივერსიტეტის ტერიტორიაზე აშენებულიყო ეს საგზაო სისტემები. ეს არის სისტემები, რომელსაც არ აქვს არანაირი წინააღმდეგობა ნებისმიერ გეოგრაფიულ მდებარეობაზე შეიძლება მისი გაკეთება და აშენება. შეიძლება იყოს წყლიანი ნიადაგი, შეიძლება ზღვა იყოს, შეიძლება მთა იყოს, მაგრამ მიუხედავად გეოგრაფიული მდებარეობისა, ამ ტრანსპორტის აშენება ყველგან შეიძლება ძალიან კომფორტულად. მას ეწოდება სიმებიანი ტრანსპორტი მეგობრებო და ის სიმები, რაზედაც ჩვენ ვლაპარაკობთ, სწორედ აი ამ უნიკალურ ერთ რელსში, ასე ვთქვათ, დავარქვათ ასე, გამოიხატება. ქარის დაჭიმული სტრუნები, სიმები, ნუ ქართულად სიმები არის და ჩასხმული არის სპეციალური ბეტონი, რკინაბეტონის კონსტრუქცია არის შექმნილი და აი ამ სიმებზე დასრიალებს ეს ტრანსპორტი, რომელიც წევან მე თქვენ სურათის სახით გაჩვენეთ. ეს ასე ვთქვათ, მაგისტრალები, რომლებიც ამ ტრანსპორტისთვის გაკეთდება, გაკეთდება უკვე, რა თქმა უნდა, მიმდინარეობს უკვე მშენებლობები. ეს არის სიმები, ეს არის ფერმის ტიპის გზა, არის დრეკადი, ნახევრად დრეკადი და მყარი და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ ახლა ტექნიკურ ნაწილზე არ ვილაპარაკებ, ზოგადად მინდა რომ აგიხსნათ და გაჩვენოთ. ეს არის რეალური სურათები, რომელიც მინსკში არსებობს 2014 წლიდან, სანამ თუნდაც რაღაცა გაკეთებოდა იქ. ყოველწლიურად მეგობრებო ტარდებოდა ინვესტორებისათვის, ტარდებოდა ეკოფესტივალი, სადაც ანატოლი იუნიცკი ხვდებოდა თავის ინვესტორებს, რომლებიც იყვნენ შემოსული თავიანთი ფინანსებით, კრაუდინვესტინგის მეთოდით, მეწარმეთქვის სახალხო დაფინანსების მეთოდით დაიწყო ყველაფერი და ამ ადამიანებთან შეხვედრა საწყობდა ყოველ წელიწადში ერთხელ აგვისტოს თვეში ანატოლი იუნიცკი. ამის გარდა ჰქონდა სატელევიზიო არხი, სადაც მუდმივად გადმოსცემდა ყველა თავის ნაბიჯს და ყოველ კვირეულ ახალ ამბებს და სწორედ აი ამ განაპირობა, ამ სისტემამ, უნიკალურმა განაპირობა, რომ დღემდე ეს ინვესტორები ძალიან დიდ ხარდაჭერას უკეთებენ ანატოლი იუნიცკის ამ პროექტში და არა მარტო აქ, არამედ ზოგადად ძალიან დიდ ხარდაჭერა აქვს მის პროექტებს. ბატონი ანატოლი იუნიცკი 27 წლიდან ოცნებობდა აი ამ პროექტის შექმნაზე. დღეს გახლავთ 74 წლის, 73 წლის პიროვნება, რომელიც დარწმუნებულია და 100% იცის და ჩვენს, რა თქმა უნდა, გჯერა და ამიტომაც ვართ ჩვენ ამ კომპანიაში, რომ ის თავის სიცოცხლეში მოესწრება, როგორი განვითარება ექნება პლანეტაზე სიმებიანი ტრანსპორტის ინდუსტრიას, ამ ახალ ინდუსტრიას, მეგობრებო. ესე იგი, იმ პრობლემებს, რომელზედაც ჩვენ ვილაპარაკეთ, ეს ახალი ინდუსტრია, სიმებიანი ტრანსპორტის ახალი ტექნოლოგიები აბსოლუტურად ყველაფერს აგვარებს. რას აგვარებს? Რომ გადატვირთული სატრანსპორტო გზები აღარ იქნება, უსაფრთხოება, რომ არ არსებობს და გარანტიები არ აქვს ადამიანის სიცოცხლეს აი ამ ტრანსპორტთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ესეც
იქნება მოგვარებული, დაბინძურებული გარემო აღარ გვექნება, იმიტომ რომ ძალიან დიდი პროცენტი გარემოს დაბინძურების არის სწორედ სატრანსპორტო სისტემებიდან გამომდინარე გამონაბოლქვით, და ძალიან დიდი დანახარჯები ელექტროენერგიისა, რომელიც ძალიან დიდ ეკონომიას გაუკეთებს ქვეყნებს, და ეს 4 თუნდაც მინიმუმ 4 პრობლემა, რომელიც შეუძლია რომ მოხსნას სიმებიანი ტრანსპორტის ინდუსტრია მეგობრებო, აი ამ სფეროს. Საერთოდ ზოგადად ამ სატრანსპორტო სისტემებს ახასიათებს განსაკუთრებული გარეგნული ვიზუალი, ეს აქ არის ყველაფერი გათვალისწინებული წინააღმდეგობის ძალა, კოეფიციენტი და ასე შემდეგ. ჩვენ ახლა რა თქმა ამ ტექნიკურ საკითხებზე არ ვილაპარაკებთ, მაგრამ მაინც თითოეული არის ძალიან საყურადღებო, ლამაზია ძალიან, თანამედროვეა 21-22 საუკუნის თანამედროვე ადამიანს მორგებული არის სატრანსპორტო სისტემები, სხვადასხვა რაოდენობისათვის არის გათვალისწინებული, არის დიდი სატრანსპორტო სისტემა, რომელიც დიდი მატარებლების არის, სწრაფი მატარებლების, და 11 სისტემა უკვე ბელორუსიაში არის გაკეთებული. ეს არის მეგობრებო, ამას ქვია რუსულად ვიტყვი მატორ კალესო, ეს არის მექანიზმი, რომელიც საშუალებას იძლევა აი ამ რელსებზე გადაადგილდეს. ეს არის სიმები, რაზედაც ჩვენ ლაპარაკობთ, სიმებიან ტრანსპორტი, აი ამ რელსებზე გადაადგილდება ეს ტრანსპორტი. ეს არის მექანიზმი, რომელიც 100%-იან გარანტიას იძლევა, რომ აქ არ არსებობს არანაირი ავარიები, არანაირი დაჯახებები, არის სენსორული ტრანსპორტი. ეს თუ კი რაღაცა პრობლემა არის, ვთქვათ, მოძრაობის პროცესში, ის ავტომატურად ჩერდება. აქ არის სისტემა, რომელიც თვითონ სისტემაში არის ჩადებული, ის უსაფრთხოება, რომელზედაც ჩვენ ლაპარაკობთ, ხო, სატრანსპორტო სისტემების უსაფრთხოება. ამ კუთხით არის ძალიან დიდი გარანტიები. ახლა მე მინდა თქვენ გაჩვენოთ აგერ სქემაზე, რას ნიშნავს მაგალითად სიმებიანი ტრანსპორტი, რომელზედაც ახლა ჩვენ ლაპარაკობთ, SkyWay-ის ტრანსპორტი და ყველა დანარჩენი რაც არსებობს, მაგალითად კაპიტალური დანახარჯების კუთხით. მინიმალური დანახარჯები აქვს ამ სატრანსპორტო სისტემას, ყველა დანარჩენს გადახედეთ როგორ აქვს. ხო, ექსპლუატაციის ხარჯების ძალიან დიდი არის სხვადასხვა სისტემებში, მაგრამ SkyWay-ის ტრანსპორტში არის ყველაზე დაბალი. ენერგიის დანახარჯების ასევე არის, საბაგიროს ბევრი ენერგია ჭირდება, თვითონ რაც ჭირდება, მატარებელს, მეტროს, ავტომანქანას, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს მწვანე არის მეგობრებო, ჩვენი სატრანსპორტო სისტემები მწვანე ფერითაც აღინიშნება. რაც შეეხება საზოგადოების ადამიანების გამტაუნარიანობას, ესე იგი ამ ტრანსპორტს შეუძლია ბევრად მეტი საზოგადოება გადაიყვანოს ხალხი, ვიდრე ან მეტროს და ან მატარებელს, ესეც არის შედარება და უნიკალური შესახედავია, როცა ხვდები, რომ ეს ტრანსპორტი მოხსნის სწორედ აი იმ კოლაფსებს, რაზედაც ჩვენ ლაპარაკობდით, ხო? დაბინძურებული გარემოს კუთხი და ეკოლოგიურობის კუთხით არის ძალიან მაღალ დონეზე SkyWay-ის ტრანსპორტი. ავარიების მიხედვით ფაქტურად ნულამდე იქნება დაყვანილი აქ ავარიები და ასე შემდეგ. ესე იგი, თუ კი ჩვენ ამ კუთხით ვისაუბრებთ ამ ტრანსპორტზე, ფაქტურად ყველა ნაწილში, რომელსაც ტრანსპორტს უნდა ახასიათებდეს, არის პირველ ადგილზე და ძალიან მაღალ დონეზე არის მოგვარებული ამ ტრანსპორტში ეს საკითხები. რაც შეეხება თვითონ SkyWay-ის ტრანსპორტს, ამ ახალ ტექნოლოგიების, მის ვიზუალს, მის გარეგნობას, როგორ გამოიყურებიან, ესენი ყველაფერი არის დატესტილი უკვე და სერტიფიცირებული სატრანსპორტო სისტემები ბელორუსიაში. აქედან გამოირჩევა მაგალითად აი ეს ნაწილი, ტურისტული ორ ადამიანზე გათვლილი, ოთხ კაცზე გათვლილი ტურისტული, არის პატარა იუნიბუსები, უნიკარები, არის დიდები, სადაც 46 ადამიანი შეიძლება რომ ჩაასვათ და გადავიყვანოთ სხვადასხვა სახის, და ისეთიც არის ასეთი საინტერესო ტიპის, რომელიც შეიძლება საკუთრებაშიც კი იყიდოს ადამიანმა შემდგომ, როდესაც განვითარებული იქნება ყველა საგზაო სისტემები რეგიონებში. ასევე სატვირთო გადაზიდვებშიც არის სხვადასხვა კონტეინერების ტიპის, პატარების, დიდების, ცირედების და ასე შემდეგ, რომელიც სხვადასხვა ტვირთის გადაზიდვაში აუცილებელი და საჭირო იქნება მეგობრებო, და ეხლაც არის რა თქმა უნდა, ხო? ვიზუალურად არის ძალიან ლამაზად გამოიყურება, და აქვე მინდა ვთქვა, რომ ანატოლი იუნიცკის თელ თავის შრომებში, რაც ნაშრომებიც მას აქვს, ეს ყველაფერი რაც მან წარადგინა მსოფლიო ტექნოლოგიების წინაშე და გამოფენებზე და ყველგან, მას აქვს ძალიან ბევრი სერტიფიკატი და დიპლომი მიღებული იმასთან დაკავშირებით, თუ რას წარმოადგენს ეს ინოვაციები და რა პერსპექტივები აქვს ზოგადად, ხო? აქედან გამომდინარე ვსაუბრობთ. სათაო ოფისი, ძირითადი ოფისი,
სადარის წარმომადგენლობა, ყველა გვეკითხება ხოლმე და წარმომადგენლობა არის მეგობრებო ბელორუსიაში, ქალაქ მინსკში. ეს იყო მათი სათაო ოფისი, სადაც ანატოლი იუნიცკი ინსტრუქტორებთან და ინჟინერთან ერთად არის განთავსებული და შემდეგ უკვე ახალ შენობაშიც გადავიდნენ. Ამ ახალ შენობაშიც ეს არის წარმოება, რომელიც ფართოვდება და ფართოვდება, იმიტომ რომ პატარა წარმოებით დაიწყო და რა თქმა უნდა ეხლა უკვე დუბაიში დაწყებული მშენებლობა ითხოვს უფრო მეტი რაოდენობის სატრანსპორტო სისტემები მომზადდეს. ეს არის ყველაფერი, რა თქმა უნდა, კომპანიის კაპიტალი. ასევე მარინა გორკაში ტექნოპარკის ტერიტორია, სადაც არის აშენებული 11 და უფრო მეტიც კიდე მზადდება ახალი სისტემები, დატესტირებული და სერტიფიცირებულია და დღეს უკვე ჯგუფის, კაივეის ჯგუფი, ჩვენი კომპანია ძალიან აქტიურად მოღვაწეობს უკვე იმ პროექტებთან დაკავშირებით, რომელიც დაიგეგმა არაბეთის ემირატებში, დუბაიში, კონკრეტულად დუბაიში მშენებლობისათვის. ეს არის მაკეტები, რა უნდა გაკეთეს, აქედან რაღაცა ნაწილი უკვე თითქმის გაკეთებულია და ეხლა მიმდინარეობს დუბაიში მსოფლიო ინოვაციური სისტემების გამოფენა. ეს არის ექსპო 2020-21, უნდა ჩატარებულიყო 20 წელში, მაგრამ პანდემიის გამო არ ჩატარდა და ეხლა ჩატარდა, ეხლა გაიხსნა მეგობრებო, 22 ოქტომბერს გაიხსნა ოფიციალურად მთელი მსოფლიოს წარმომადგენლები, ამ მიმართულებით ამ ინდუსტრიის წარმომადგენლები, ვისაც კი აინტერესებს ეს ინოვაციები და ეს ნაწილი, ყველა პერიოდულად დროდადრო თუ ერთიანად როგორც მოხდება ამ გამოფენაზე, არის გაწერილი პროგრამები, სადაც უნდა ჩავიდეს ეს საზოგადოება და ამ ყველაფერს გაეცნოს. ჩვენი პროექტი და ანატოლი იუნიცკი ერთ-ერთი ასე ვთქვათ მასპინძლეს, როშიც კი გამოდიან, იმიტომ რომ ეს სატრანსპორტო სისტემები და ეს სურათები თქვენ რასაც ხედავთ, ყველაფერი არის სარჟაში გადაღებული, ეს მშენებლობა არის სარჟაში დაწყებული, ეს პროექტები და ეს პირველი კილომეტრები, როდესაც ჩაბარდა ოფიციალურად, აღიარა ეს ტესტირება, გაიარა კლიმატის მიხედვითაც კი ხელმეორედ გაიარა ტესტირება ამ სატრანსპორტო სისტემებმა. ასევე გაკეთებულია უკვე ეკოტექნოპარკში, იქ უხოსორად იმ ტექნოპარკში არის გაკეთებული ეკოსახლების მშენებლობა. ეს არის სტუმრების სახლი, მაგრამ ასეთი სახლები ქალაქებად უნდა აშენდეს მეგობრებო სხვადასხვა რეგიონებში და ასევე ხაზოვანი ქალაქები, რომელიც არის ოცნება ანატოლი იუნიცკის, როგორ აშენდება ახალი ქალაქები, ხაზოვანი ქალაქები როგორ აშენდება და აი ამ ქალაქებში ტრანსპორტის მაგივრად ივლის მარტო სკაივეის სატრანსპორტო სისტემები, იმიტომ რომ იქ შენარჩუნებული იქნა ეკოლოგია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ასეთი ქალაქების მშენებლობა მალე დაიწყოს, ხომ? ესე იგი, უნიკალური პროექტი ანატოლი იუნიცკის, იმებიანი ტრანსპორტის ახალი ტექნოლოგიები, ინოვაციური ტექნოლოგიები ხასიათდება იმით, რომ ის არის ინოვაცია პირველ რიგში, მეორე არის მიწისზედა ტრანსპორტი, მესამე არის სწრაფი ტრანსპორტი, მეოთხე არის უსაფრთხო აბსოლუტურად, არის ძალიან ეკონომიური, არის მარტივად ინტეგრირებადი და ეკოლოგიურად სუფთა სატრანსპორტო სისტემებია, მეგობრებო. მოკლედ, ამ ჩამონათვალში არის ყველა ეს კრიტერიუმი, რომელიც ახასიათებს დღესდღეობით სიმებიანი ტრანსპორტს, თავი ამ ტექნოლოგიებს, დღევანდელ მოთხოვნეს აკმაყოფილებს და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ასეთი ალტერნატიული სატრანსპორტო სისტემები შეიძლება ინოვაციები ბევრია მსოფლიოში, მაგრამ ამ დონეზე უკვე მომზადებული, უკვე გაშვებული, უკვე დაწყებული მშენებლობა ჯერ არ არსებობს. ფაქტიურად ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ ჩვენ ვართ უკონკურენტო კომპანია, რომც უნდოდეს ვინმეს ხვალდაზეკ ამაზე უკეთესი გააკეთოს, მარტო დროით უკვე ვეღარ დაგვეწევიან. ეს არის ანატოლი იუნიცკის სიტყვები. დრო ძალიან დიდი ჭირდება ზოგადად საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებას, დატესტვას, სერტიფიცირებას და ასე შემდეგ. აი ეს დრო უკვე ჩვენ მოვიგეთ, ასე ვთქვათ. ერთადერთი ახლა რაც დარჩა, ის არის, რომ დუბაიში ექსპო სოფლიო გამოფენაზე, ინოვაციური სატრანსპორტო სისტემების სოფლიო გამოფენაზე მეგობრებო, ძალიან დიდი გადაწყვეტილებების წინაშე ვართ უკვე და ვფიქრობ, რომ უახლოეს პერიოდში ჩვენ ახალი პროექტების შესახებ ძალიან დიდ ამბებს გავიგებთ, ასე ვთქვათ, ხომ? აქვე მინდა ვილაპარაკო იმ ნაწილზე, ნაწილშიც მაგალითად სახალხო დაფინანსებაში ჩვენ მონაწილეობთ, ეს ყველაზე საინტერესო თემაა, სხვათა შორის ტექნოლოგიებზე უფრო მეტად დღეს ამით ინტერესდება საზოგადოება.
ესე იგი 2014 წლიდან იმისათვის რომ ეს ყველაფერი რაზედაც მე ვილაპარაკე განხორციელებულიყო ამას დაჭერდა მეგობრებო რაღაც გასაზრული თანხები რა თქმა უნდა და 2014 წლიდან ოფიციალურად გამოცხადა კრაუდინვესტინგის მეთოდით განვითარება ამ პროექტის და იყო 15 ეტაპად და ამ 15 ეტაპის განმავლობაში თითო ეტაპზე რაღაც განსაზღვრული რაოდენობის აქციები იყიდებოდა. რატომ იყო ესე დაყოფილი და დაჭრილი ასე ვთქვათ, აი ეს პროექტი, იმიტომ რომ ერთიანად არ მომხდარიყო მთელი პაკეტის გადაცემა ერთ პიროვნულად ვინმეს ხელში ან რომელიმე ქვეყნის ხელში. ანატოლ იუნიცკი თავის პროექტს ეძახის, თავის შვილობილ პროექტს, შვილს ეძახის და ის არასოდეს არ აპირებდა და არც ახლა აპირებს, რომ გაეყიდა ეს პროექტი ვინმეს ხელში გადასულიყო და კიდე შეიძლება საუკუნით დაკონსერვებულიყო. ამიტომ აი ეს მეთოდი, რომელზედაც ახლა მე ვსაუბრობ, თითოეულ ეტაპზე რაღაც რაოდენობის აქციები გამოდიოდა ტექნოლოგიების ნაწილი, ესე იგი ანატოლ იუნიცკის საერთო წილის 32% უნდა გაყიდულიყო და ამ 32%-საც 15 ეტაპად გაყოფა მოუწია, იმიტომ რომ ეს გადასულიყო ხალხის ხელში, რომ ეს ყოფილი გაშლილიყო მთელ მსოფლიოში, რომ ინვესტორების ხელში გადასულიყო და არ მომხდარიყო იქ ხმის უფლების ასე ვთქვათ, დაპყრობა მთლიანად რაღაცა დიდი პროცენტის. სწორედაც 2014 წლიდან დღემდე ასეთი მეთოდით მუშაობს მეგობრებო ეს კომპანია. ჩვენი პლატფორმა კონკრეტულად ამ საქმეს ახორციელებს ძალიან წარმატებით და დღეს რატომ წარმატებით? იმიტომ რომ დღეს ჩვენ ვართ 2021 წელში და ვართ მე-14 ეტაპის ბოლოს. ფაქტიურად ჩვენ ერთი ეტაპი დაგვრჩა მხოლოდ აი ეს მე-15 ეტაპი და ძალიან ხშირად ვამბობთ ჩვენ ამასა კიდევ ერთხელ მე გავიმეორო ინვესტორების საყურადღებოდ და სტუმრების საყურადღებოდაც. რომ მე-15 ეტაპი არის მეგობრებო, იმდენად გადამწყვეტი ეტაპი, შეიძლება ერთ მშვენიერ დღეს ჩვენ გამოგვიცხადონ, რომ აქციები უკვე ამოიყიდა და ადამიანებმა ვეღარ შეძლონ კომპანიისგან ამ აქციების ყიდვა. ეს ნიშნავს, რომ 15 ეტაპის დახურვისას, როგორც კი დაიხურება, ეს აქციები, რომელიც ანატოლ იუნიცკიმ გაყიდა თავის პლატფორმიდან, Skyward Communities პლატფორმიდან, და თქვენ კარგად ხედავთ, ვინც ხართ დარეგისტრირებული, რომ თითო პაკეტში ათასობით აქციები არის, ხო? ესე ნამდვილად აღარ იქნება, ერთი აქციის ნომინალური ღირებულება $1 უნდა გახდეს და უკვე გავიდეს ბირჟაზე. ძალიან ახლოს ავართ ამ მოვლენასთან, მეგობრებო, ამიტომ აი ეს ერთი ეტაპი, თუნდაც მე-15 ეტაპის დალოდებაც კი აღარ არის, მე მგონი საიმედო, მე ვფიქრობ მე-15 ეტაპის ბოლოს მაინც უნდა გადაწყვეტილება მიიღოს იმან, ვინც ის ჩვენ შესახებ, რომ შეიძინოს რაღაც აქციები მაინც თავისთვის, იმიტომ რომ ეს მეორედ ეს ფასები, ეს ღირებულება და ეს სიტუაცია არასოდეს აღარ დაბრუნდება, ეს აღარ უკუსლა ამას არ ექნება. უკვე მე-15 ეტაპზე გადავდივართ და არის 21 წელი და პარალელურ რეჟიმში ფაქტი არის, რომ უკვე შენდება პროექტები, რომელიც კონკრეტულად არაბეთის ემირატებშია. აი ამ გამოფენაზე მინდა გითხრათ, რომ არის ძალიან დიდი აჟიოტაჟი ამასთან დაკავშირებით. სპეციალურად ჩადიან სხვადასხვა ქვეყნებიდან დელეგაციები, რომ მათ ასე ვთქვათ, დაათვალიერონ, ნახონ, შეისწავლონ რა ტექნოლოგიები და მიიღონ გადაწყვეტილებები, რომ უკვე მიზნობრივი პროექტები დაიწყოს სხვადასხვა რეგიონებში და სხვადასხვა ქვეყნებში. რა თქმა უნდა, ყველა დიდი გლობალური პროექტები ასე იწყება პატარ-პატარა პროექტებით, მაგრამ არაბეთის პროექტი, რომელზედაც არის ახლა დიდი აქცენტი გაკეთებული, არ არის პატარა პროექტი, ეს არის საკმაოდ დიდი პროექტი და ამის შესახებ ჩვენ ინფორმაციას მე არ გავუსწრებ მოვლენებს წინ, იმიტომ რომ ახლა მიმდინარეობს ეს პროცესები გამოფენის არაბეთში, დუბაიში კერძოდ და ამდენად მე მოვლენებს წინ არ გავუსწრებ, ველოდებით ინფორმაციას ყოველდღიურად რა მოხდება. აქვე მინდა გითხრათ, რომ ამ აქციებთან დაკავშირებით, რომელიც იღებდა პლატფორმიდან მეგობრებო, დღესდღეობით ახლა ამ სლაიდზე ეს ნაჩვენები მე არ მაქვს, მაგრამ კვირას პრეზენტაციას თუ კი დაესწრებით, მე თქვენ კვირას გაჩვენებთ ყველა იმ პირობებს, რა პირობებით არის მაგალითად გამოტანილი ეს პაკეტები დღეს, კონკრეტულად აი ამ ეტაპზე, აი მიმდინარე გამოფენის ექსპო 2020-21-ის პარალელურად რას თავაზობს კომპანია. ახლა მე ისე აღიხსნით სიტყვერად, მაგრამ კვირას უფრო დეტალურად გაჩვენებთ ამას და თუ რაიმე შეკითხვები გექნებათ, შეგეძლიათ მერე უკვე იქ შემოქმედეთ დიალოგში ჩვენთან, ხო? Zoom-ის პლატფორმაზე. ესე იგი,
ექსპო გამოფენასთან დაკავშირებით კომპანიამ განსაკუთრებული აქციები გააკეთა ანატოლი ვინსკიმ და საზოგადოება შესთავაზა ისეთი დისკონტი, რომელიც აი ამ ჩამონათვალში საერთოდ არ არსებობს, მეგობრებო. რას ნიშნავს ეს? აი აქ დისკონტი, რაც უფრო პატარა არის პაკეტი, მით უფრო პატარაა დაბალია დისკონტი, და თუ ავიღებთ მაგალითად $50,000 ამ პაკეტს, აქ დისკონტი არის 50. დააკვირდით, 50,000-იანი პაკეტში დისკონტი არის 50. დღეს კომპანია 14:00-მდე საშუალებას აძლევს აქციონერებს და ჩვენ სტუმრებს, ჩვენ შეგვიძლია რომ ეს გავაკეთოთ, 1:40-დან დისკონტით გაყიდოს პაკეტები. ესე იგი, წარმოიდგინეთ, მე 14 ეტაპის ბოლო ნაწილში ვარ. აი ამ დისკონტებში არსად არ არის 80, არსად არ წერია. თუ მაგალითად ყველაზე მაქსიმალური დისკონტით უნდა ადამიანმა იყიდოს დღეს აქციები, მან უნდა იყიდოს $50,000 პაკეტი. ჩვენთან პაკეტები $150,000 ფარგლებშია, 250-ით იწყება და 150,000-ით მთავრდება და მეტიც შეიძლება რომ შეიძინოთ, ხო? და მაქსიმალური დისკონტი არის, მეგობრებო, 50. ესე იგი, ეს გამოდის, რომ $50,000 $2,500,000 შეუძლია რომ ადამიანმა იყიდოს. მაგრამ აქ რომ ჩაწეროთ 80, აქ ფაქტიურად გაორმაგებული გამოუვათ ეს აქციები. ხა ეს რას ნიშნავს? გამოფენასთან დაკავშირებით, აი ამ ინოვაციური მსოფლიო გამოფენასთან დაკავშირებით, ანატოლი იუნიცკიმ ეს ორი სააქციო პაკეტი შემოგვთავაზა, მოგვცა ასე ვთქვათ საჩუქრად, შეგვიძლია ჩვენ ეს შევისყიდოთ. მაგრამ ესეც არის მხოლოდ იმ ადამიანებისთვის, ვინც გადაწყვეტილება მიიღო რომ დუბაიში წავიდეს, ამიტომ არის ასეთი დისკონტი მათთვის. მაგრამ აი მათ, ვინც გამარჯვებულები არიან და მათ აქვთ ეს პაკეტები, მათ უფლება აქვთ გაჩუქება გააკეთონ. მე დღეს გავაკეთე ჩვენს ჩატში, ქსელებში ჩავდე ეს ინფორმაცია, რომ მე შემიძლია, პირადად მე მაქვს ეს პაკეტი, რომელიც შემიძლია გავაჩუქო რამდენიმე ადამიანზე. რა თქმა უნდა, აქაც არის შეზღუდვები, მინიმუმ დროში ვართ შეზღუდულები და რამდენად მოესწრება რომ ყველას გაუკეთო ეს, ხო? ამიტომ მე ვფიქრობ, რომ 14:00-მდე თუ ადამიანი მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ შეისყიდოს პაკეტი ჩვენი პლატფორმიდან, ეს არის საუკეთესო ვერსია. შემეხმიანეთ და მე ვეცდები რომ მე საჩუქარი გავიკეთოთ. ესე იგი, საჩუქრად გაძლევთ ასეთი დისკონტით პაკეტს, თქვენ შემდეგ გადარიცხვას აკეთებთ, რომ იყიდოთ თქვენთვის 1:40-დან დისკონტით ეს პაკეტი. როდესაც განმადებას დაასრულებს ინვესტორი, ხო? განმადების დასრულებისას ხდება ოფიციალურად ინგლისის რეესტრის რეგისტრაციის გავლა, ჭირდება თქვენს პაკეტს. აი სწორედ რეესტრის რეგისტრაციის შემდგომ, როდესაც თქვენ მიიღებთ რეესტრის ამონაწერს ელექტრონულ ფოსტაზე, შემდეგ შეგძლიათ ოფიციალურად აი ეს დოკუმენტი გამოიწეროთ ინგლისში და რომ ჩამოვიდეს თქვენი სერტიფიკატი, რა აქციების მფლობელი ხართ, რა წილობრივი მონაწილეობა გაქვთ ტექნოლოგიებში. აი აქ ამ შუა ნაწილში წერია 32% საერთო წილის, რა წილობრივი წილის მფლობელები ხართ, რა წილობრივ მონაწილეობას აკეთებთ თქვენ ამ საერთო წილში, 32%-ში. რამდენია თქვენი წილი, მეგობრებო? აი აქ ეს არის აღნიშნული. და ასეთივე აღნიშნით ოფიციალური რეესტრის ამონაწერიც ელექტრონულ ფოსტაზე გექნებათ და ეს უნდა ნახოთ, რა თქმა უნდა, ხო? აი ასეთი არაჩვეულებრივი და უნიკალური პროექტია, მეგობრებო. ასეთი შემთხვევა ადამიანის ცხოვრებაში შეიძლება მხოლოდ ერთხელ ქონდეს. ხშირად არა ვართ ჩვენ გათამამებული, მით უმეტეს ქართველები, რაღაც განსაკუთრებული გლობალური პროექტის თანამონაწილეობა გაგვეკეთებინა. ყოველ შემთხვევაში მე პირადად ჩემზე ვიტყვი და სხვაზე ვერ ვიტყვი, რომ ჩემი ცხოვრების მანძილზე იშვიათად რომ ასეთი შემოთავაზება საერთოდ ყოფილიყო. და რაც შეეხება აი ამ ნაწილს, ტექნოლოგიებში თანამონაწილეობას, აქციების ფლობელობას და ასე შემდეგ, ეს საერთოდ ერთადერთხელ მოხდა ჩემს ცხოვრებაში და კარგია და მადლობა იმ ადამიანს, ვინც მე მომიწვია, რომ მიმახვედრა რომ ეს რამდენად მნიშვნელოვანი იქნებოდა �ემი ცხოვრებისათვის და არა მარტო ჩემთვის, ჩემი მემკვიდრეებისათვის, ჩემი შვილებისათვის. და ამიტომ ასე ვთქვათ, 4 წლის განმავლობაში, 2017 წლიდან ვარ ამ პროექტში, ვცდილობ რომ შეძლებს და გვარად
ვიყიდო ყოველთვის რაღაც პაკეტი. არ ყოფილა პერიოდი, როდესაც მე რომელიმე განმადებას არ ვიხდიდი, იმიტომ რომ ფაქტი არის, რომ ეს ბრო უკან აღარ ბრუნდება, ყველაფერი მიდის წინ, ყოველდღიურად, ყოველთვიურად, ყოველკვირულად ჩვენ ხედავთ, რომ ეს აქციები ჯირდება და აი ასეთი აქცია, მაგალითად, როგორიც ეხლა გამოცხადდა 1.80-დან დისკონტით, რომ შეუძლია იყიდოს ჩვენმა პარტნიორმა, ეს არის, მეგობრებო, იცით როგორ არის, ბოლო, ასე ვთქვათ, საჩუქრები კომპანიისგან, იმიტომ რომ უკვე იმისკენ მივდივართ, რომ უნდა დაიხუროს, გადავიდეთ მე-15 ეტაპზე და დაიხუროს ამ აქციების გაყიდვები პლატფორმიდან. შემდეგ ამ აქციებს მხოლოდ ბირჟაზე თუ მოიძიებს დაინტერესებული პირი და ინვესტორი გახდება, მხოლოდ ბირჟიდან შეუძლია რომ ეს იყიდოს. აი ასეთი უნიკალური თემა გვაქვს, მეგობრებო. აქვე კიდევ ერთხელ გამოვაცხადებ, რომ ჩვენ შევხვდებით კვირას ზუმის პლატფორმაზე, ბევრად უფრო კომფორტულ გარემოში იქნებით, მობზანდით, დაბადეთ თქვენი ახლობლები. და ყველა დეტალზე კონკრეტულად ვისაუბროთ, იმიტომ რომ 14 რიცხვამდე არის ცოტა დრო და თუ ადამიანი გადაწყვეტილებას მიიღებს, რომ გახდეს ინვესტორი ამ კომპანიაში და შეიძინოს ესეთი უნიკალური საშუალება ტექნოლოგიების თანამონაწილე გახდეს სიმებიანი ტრანსპორტის ინდუსტრიაში, მაშინ უნდა რამენაირად სწრაფი გადაწყვეტილება მიიღოთ და 14-მდე ეს მოახერხოთ. და ჩემი დახმარებით, მე როგორც საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი და ერთ-ერთი ასე ვთქვათ გამარჯვებული აი ამ თემაში, რაზედაც ეს იყო გამოცხადებული, მე შემიძლია თქვენ გისაჩუქროთ, ოფიციალურად გამოგიგზავნოთ ეს პლატფორმაზე ის პაკეტი, რომელიც იყო, არის გამოცხადებული, $1,200-იანი და $600-იანი პაკეტებია, მეგობრებო. ესეთ დისკონს ვეღარ ნახავთ ვერასდროს, ესეც არის ბოლო საჩუქრები, მე წეღანაც ვთქვი. მე ამას გამოგეგზავნით საჩუქრად, უნდა შემეხმენოთ, გამაგებინოთ, რომ თქვენ მერე თანხა გადარიცხოთ და ეს პაკეტი თქვენ მფლობელობაში გადმოვიდეს. გნებავთ განმადებით, გნებავთ ერთიანი გადახდით. აი ასეთი უნიკალური საშუალება და ამის შემდეგ 14 ისოს მე 22-23 რიცხვის ჩვენ ველოდებით ანატოლი იუნისკისგან, არაბეთის ემირატებიდან, ამ უნიკალური გამოფენიდან, მსოფლიო დონის გამოფენიდან ისეთ სიახლეებს, რომ თქვენ თვითონ მიხვდებით, რომ ეს ნაბიჯი რომ გააკეთეთ, თქვენ ძალიან ბევრი მოიგეთ. ისეთ სიახლეებს გაიგებთ. ძალიან საყურადღებოა და მნიშვნელოვანია, რომ იქ სადაც უკვე მშენებლობა პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს, იქ სადაც მსოფლიოს მთელი ამ ახალი ტექნოლოგიების და ინოვაციების მთელი ყურადღება არის მიპყრობილი სკაივეის ტრანსპორტზე და სიმებიან ტრანსპორტის განვითარებაზე, ძალიან დიდი ყურადღებაა გადატანილი. ამის პარალელურად ჯერ კიდევ არსებობს პლატფორმა Skyward Community, სადაც თქვენ შეგიძლიათ იყიდოთ აქციები ამ ადამიანის, ამ უნიკალური პროექტის, ამ ინოვაციის, რომელიც უკვე შენდება და უკვე წინ მიდის, სწორედ მისი ტექნოლოგიების აქციების შეძენის საშუალება მოგეცეთ. მე პირდაპირ ვიტყოდი, რომ ძალიან იაფად ჯერ კიდევ გაპიკებში, სანამ 15 ეტაპი დამთავრდება, მანამდე ეს ღირებულება არის ძალიან მომგებიანი თითოეული ინვესტორისათვის. როგორც კი დაიხურება 15 ეტაპი, მომგებიანი მერეც იქნება ბირჟაზე რომ იყიდის ადამიანი, მაგრამ იქ უკვე უნდა შეიძინოთ ცალობით და აქ ეხლა თქვენი გადაწყვეტილებით ამ პაკეტებში საკმაოდ დიდი რაოდენობის აქციები არის და ეხლა ამ დეტალებში არ შევალ, მერე უფრო დეტალებში გაჩვენებთ კიდე დღეს. ასე რომ დღევანდელ პრეზენტაციას მე დავასრულებ, კითხვები აქ არ გიწერეთ, მაგრამ თუ გაქვთ ჩაიწერეთ არ დაგავიწერეთ და კვირას დასვით ეს შეკითხვები. და დიდი მადლობა ვინც მომისმინა დღეს ჩემთან ერთად იყავით, მადლობთ ყურადღებისთვის.